მესალმებით. დღეს პარასკევია, 9 საათი, რაც იმას ნიშნავს, რომ ვეკუა უკვე ეთერშია, მე კი მისი წამყვანი ქეთი უკლებავ. ამ სიტყვების თქმა ძალიან მომენატამთელი ზაფხულის განმავლობაში და ძალიან მიხარია, რომ უკვე კიდევ ერთ ახალ სეზონს ვუძღვები და ისევ თქვენთან ვურთიერთობ. იმედი მაქვს და იმედს ვიტყოვებ, რომ ეს სეზონი, როგორც სხვა სეზონები, ძალიან მოგეწონებათ და ჩვენ ჟურნალისტები მიზუნავთ იმისთვის, რომ ეს რეპორტაჟები და სიუჟეტები თქვენთვის უფრო საინტერესო და ახლო გავხადოთ და ასევე არ დაგავიწყოთ, რომ ყოველ პარასკევს 9 საათზე ისევ გადის ვეკუატივი და თქვენ ძალიან დიდი მოლოდინით ელოდოთ, რა იქნება შემდეგ. ახალ სეზონში, რა თქმა უნდა, გაგაცნობთ ახალ ჟურნალისტებს, ასევე ახალ სიუჟეტებსა და რეპორტაჟებს, რომელიც სრულიად სიახლეა ჩვენს ტელევიზიაში, ამიტომ დღევანდელ გადაცემასაც აუცილებლად მთლიანად უყურეთ და შემდეგ შთაბეჭდილებებიც გაგვიზიარეთ. მოგესალმებით, დღეს გაგიზიარებთ 9 საინტერესო ფაქტს ჩვენი სკოლის შესახებ. იმის მიუხედავად, რომ სკოლა ფიზიკა-მათემატიკურია, ჩვენთან ყველანაირი ინტერესის მქონე მოსწავლეები საუბრობენ. ჩემი ინტერესებია გეოგრაფია და ისტორია. ჩემი ინტერესია ფიზიკა. კალათარც. სულო. ჩემი ჰობი არის ჭადრაკი. სკოლას 4 საათი აქვს, თითოეულ საათზე კი 10 საათს ოთახი. რა არის კონკრეტული სწავლები? როგორ სკოლაში გვაქვს კაბინეტური სისტემა, რაც იმას ნიშნავს, რომ მოსწავლეები დედიან მასწავლებლებს კაბინეტებში და არ პირდაპირ. თუ არ წვიმს, დის შესვენებაზე მოსწავლეები ხშირად რადიან ეწოში, სადაც ხშირად მუსიკასაც ვთავთ. ყველაზე მნიშვნელოვანი დონეზიებები ატარებ სკოლის საავტო დარბაზში. ყოველ წელს სკოლაში ტარდება ვეკუას კონფერენცია, სადაც მოსწავლეები წარდგენენ თავიანთ პრეზენტაციებს და ნიჭებს სხვადასხვა განხეთქილებას. სკოლა თითოეულ მოსწავლეს აძლევს თავიანთ საყვარელ საქმეში თვით გაუხატვის მრავალ შესაძლებლობას. ხელოვნების მოყვარულებისთვის არსებობს კლუბი არტფორი. ჭადრაკის მოყვარულებისთვის არსებობს ჭადრაკის ყოველწლიური ტურნირი. ასევე მალევე დაიწყო ჭადრაკის კლუბიც. ხოლო ფიზიკის, მათემატიკის, ბიოლოგიის, ინფორმატიკისა და ქიმიის მოყვარულებისთვის არსებობს საოლიმპიადო წრეები და ასევე მრავალი ოლიმპიადა ტურნირი თუ კონკურსი, რომელზეც გასვლაც მათ შეუძლიათ ამგვარად. სკოლას ყავს თვითმართველობა, რომელიც ორი ნაწილისგან შედგება. მე-7-დან მე-9 კლასამდე საბაზო საფეხური და მე-10-დან მე-12 კლასი ჩათვლის საშუალო საფეხური. ორივე ნაწილი ირჩევს თვითმართველობის თავმჯდომარეს. ხოლო საშუალო საფეხურის თავმჯდომარე ხდება სკოლის მოსწავლეების სხვა ადმინისტრაციაში და ასევე სამეურვეო საბჭოს წევრი. სკოლას ყავს პროექტების კოორდინატორი გვანცა დავითელაშვილი, რომელიც ეხმარება მოსწავლეებს თავიანთი იდეების განხორციელებას. ჩემს საყვარელი რეპორტაჟი ჩვენ, რომელსაც დღეს ანა ქობალია წარმოგიდგენთ და ამ რეპორტაჟის ირგვლივ განვითარებულ სიახლეებსაც ის მოგახსენებთ. ალბათ ყოველას გიგვირთ ჩემი ამ სიუჟეტში დანახვა და ყველა ქეთისელოდებოდით, მაგრამ ჩვენს გუნდში პატარა ცვლილებებია. აქედან გამომდინარე, ახლა სიუჟეტი ჩვენს მე, ანა ქობალია წარმოგიდგენთ. ვეკუაში ახალი სასწავლო წელი დაიწყო, რაც იმას ნიშნავს, რომ ვეკუა ტივის კიდევ ერთხელ ქონდა შესაძლებლობა მიეცა სხვა ბავშვებისთვის შანსი, წარმოეჩინა თავიანთი თავები, მიეღოთ გამოცდილება, გაეცნოთ ახალი ადამიანები და ასე შემდეგ. დღეს კი ჩემი სიუჟეტი სწორედ მათ, ჩვენი გუნდის ახალ წევრებს შეეხებათ. გამარჯობა, მე ვარ ნიაც ცკიძე, ვეკუას სკოლის მოსწავლე ელენა შუბითიძე 13 წლის. მე ვარ თათა ქვეიძე 12 წლის. ანუ მე მარიამ მარიაშვილი 12 წელი. გამარჯობა, მე ვარ ნაძი ქვეიძე, მე ვარ პირველი კლასის მოსწავლე. ჩემი ჰობია თავისუფალი ესეების წერა და ფილმების ყურება. ჩემი ჰობია ლათინო ამერიკული ცეკვა. სადაც ესეთი კონკრეტული ჰობი არ გამეჩნია, მაგრამ მიყვარს წიგნების კითხვა და ასევე ჩანაწერების გაკეთება. ჩემი ჰობი არის ფილმებში სერიალების ყურება. ასევე თავისუფალ დროს მიყვარს კითხვაც. ჩემი ჰობი არის ხატვა და ასევე წიგნების კითხვა. ბავშვობაში მინდოდა, რომ ანუ სათვალე მეტარებინა და ანუ მეკონა, რომ რატომღაც ეს სამაგარი იყო, მაგრამ ეხლა აღარ მომწონს. ბავშვობაში მინდოდა, რომ ჩემს გარშემო ყველაფერი ყოფილიყო ისფერი. ბავშვობაში მინდოდა, რომ ყოლა და ყოლა სახეობის ცხოველი სახსინი ნიშნავდით და გარეულდით. ბავშვობაში მინდოდა, რომ ყოფილიყო პოლიციელი. გამოსულიყავი მსახიობი. ბედნიერი ვარ, როცა დასახულ მიზანს ვაღწევ. ყველაზე ბედნიერი ვარ, როცა ვიღაცას ვაბედნიერებ, თუნდაც ჩემი პატარა საჩუქრით ან რამე იქით, თუნდაც სიტყვით ან კომპლიმენტით.
ყველაზე ბედნიერი ვარ, როცა ცეკვავ. ყველაზე ბედნიერი ვარ, როდესაც წნარად და მშვიდად უყურებ ჩემთვის საყვარელ ანიმეს. ყველაზე ბედნიერი ვარ, მაშინ როდესაც ვიმეთ ვახარე. საყვარელი ფილმი არის ტუბოკ. ჩემი საყვარელი ფილმია ჯოიანგი. ჩემი საყვარელი სერიალი არის შუა ქალაქში. ჩემი ოცნებაა 7 გამართული და წარმატებული საქართველოს ნახო. ჩემი ოცნებაა ვიყო კარდიოქირურგი. ოცნებაა ალბათ წარმატებული კარიერა მქონდეს. დაამთავრა სკოლა წარმატებულად და ასე შემდეგ. ოცნებაა შევისწავლო იაპონური ენა და კულტურა და გავემგზავრო იაპონიაში. ერთი დღე რომ მოხილავი ყოფილიყავი, ალბათ სახში დავჩებოდი და არაფერს არ გავაკეთებდი. გავაკვირეოდი ჩემს საინტერესო ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებას. ძირითადად ალბათ გავერთობოდი არავის მსგავსს. ერთი დღე უხილავი რომ ყოფილიყავი, რადგან ექსტრემის მოყვარული ვარ, შევიპარებოდი ისეთ ატრაქციონზე, რომელშიც არის დაწესებული ასაკობრივი ზღარი და მას დავძებოდი. დავისვენებდი და სხვებს დავაკვირდებოდი შორიდან. აი, ბავშვებიდან მე მინდოდა რომ მეფრინა ალბათ და სუპერგმირი ვყოფილიყავი, ვავი, სუპერფრენდი და შეიძლება ციდან ვერ ჩამოგეყვანით. იქნებოდი ძალიან პუნქტუალური გმირი, რომელიც არცთან არასდროს არ იგვიანე. სუპერგმირი რომ ვყოფილიყავი, ყოველას ბედნიერს გავხდიდი ჩემი ქმედებებით. ვეკუა თავის ახალი რუბრიკა ჯენსის წამყვანი, ჩემი მოვალეობა ყოველ კვირეულად ახალი რეპორტაჟების შექმნა ამათული თინეიჯერულ საკითხზე. ვეკუა თავიში ჩემი მოვალეობაა მეგობრებთან ერთად მოგიმზადოთ ერთმანეთზე უკეთესი და საინტერესო სიუჟეტები. ვეკუა თავიში ჩემი რუბრიკა, ჩემი რუბრიკა, ჩემს თანაწამყვანთან ერთად და ჩემ რუბრიკას ხია ჯენზი. მე ვარ ვეკუა ტივის ერთ-ერთი რუბრიკის წამყვანი. ვეკუა ტივიში მე ვარ რუბრიკის ჟურნალისტი. მე ვარ ვეკუა ნიუსის მომზადება. ვეკუა ტივისგან ველოდები ბევრი გამოცდილებას და ბევრი ახალი და საინტერესო ადამიანის შეცნობას. ვეკუა თავისგან ველოდები მრავალი ადამიანის გაცნობას, ახალი მეგობრების შეძენას და უამრავი შთაბეჭდილებების თავზე დღეებს. ეს არის ჩემთვის ახალი გამოწვევა და მას სიამოვნებით მივიღებ. ვეკუა თავისგან ველოდები ძალიან ბევრი სიახლეს და თავგადასავლებს. ვეკუა თავისგან ველოდები რომ მომცეს გამოცდილება ჩემს მომავალ პროფესიაში, რადგან დაინტერესებული ვარ ჟურნალისტიკით. ვეკუა თავისი ვისწავლე გუნდურობას, ასევე ამიმაყოს პასუხის ხელობის გრძნობას და განვითარდები პიროვნულად. რადგან ჩვენ სიუჟეტი მე აღარ მეკუთვნის და ის გადაგულოცე ჩემს საყვარელ ჟურნალისტ ანა ქობალიას, მინდა მოგიყვათ თუ რა როლი მექნება ჩვენ სასკოლო ტელევიზიაში, იმის გარდა რომ წავიყვანე ჩვენს გადაცემას, ამასთან ერთად ერთი ძალიან საინტერესო ჭრა გვინდა შემოგთავაზოთ, რადგან ვფიქრობთ, რომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ თუ სხვა ქვეყნებში სხვა ადამიანები როგორ ცხოვრობენ, რა კულტურა აქვთ, როგორ გავართან, განსხვავდებით ერთმანეთისგან. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ძალიან ძალიან კარგი იქნებოდა თუ უცხოელ ადამიანებსაც ჩავრთავდით ვეკუა ტივიში და ამ გადაცემის შემდეგ ყოველ კვირას გაგაცნობთ ერთ უცხოელ ადამიანს, რომელიც თავის კულტურაზე მოგვიყვება. და იმედი ვაქვს, რომ ეს უფრო გაზრდის თქვენს ინტერესს, როგორც სკოლის ტელევიზიის, ასევე ზოგადად სხვადასხვა ქვეყნის და ზოგადად კულტურების მიმართ. ამიტომ შემდეგ გადაცემიდან დაელოდეთ ახალ ადამიანებს. ნახეთ, აი დაწერთ თქვენს კითხვა და პასუხს და შემდეგ გიტყვით ერთმანეთის საპირისპიროს. პირველი კითხვა არის რა ფერი მიყვარს. ახლა თქვით ერთმანეთის ფერები, რას ფიქრობთ? რას ფიქრობ თემურს რა უყვარს? თემო, მე ფიქრობ, რომ შენ ლურჯი ფერი გიყვარს. რომ თქვა მე დაწერე? ძვანე. ეხლა თქვენ თქვით მაკავას. გორიერ მას უყვარს იისფერი. აა, ერთი ფიქრი მიფიქრეს ფათაშორის, მაგრამ ყვითელი ვთქვი. შემდეგი კითხვა საყვარელი მსახიობი.
ავსაძე და ჯულია როკოცი. ჯულია როკოცი მე მომწონს. ავსაძეს კარგი ფსახიო, მაგრამ მე რა დავწერე იმას? შენ ახო. ქართველები დავწერე სერგო ზაქარიაძე და უცხოებიდან რობერტ დენირო. აჰა, დენირო. შემდეგი კითხვა. საყვარელი სპორტის სახეობა. ალბათ იქ ოჯახში სიტუაციები გამომდინარე ფეხბურთი უნდა იყოს მაინც. ხო, მიყვარს უფრო კალათბურთი. ზოგადად სპორტი არ დიდათ არა ვარ გულშემატკივარი, მიუხედავად იმისა რომ აზარტული ვარ. მაგრამ ოჯახში კი ფეხბურთს პატივს ცემე, თუმცა უფრო მეტად კალათბურთი თარი დაინტერესებული ჩემი ბიჭი და შესაბამისად მეც თემოს ფეხბურთი უყვარს. საყვარელი სატრაკი უყვარს კიდე ძალიან და მოგვიყვარს ზოგადად სპორტ მე ფეხბურთი დავწერე ხო ფეხბურთი დავწერე კი საყვარელი წიგნი ხო კონკრეტულად მე უფრო ფიქრობ რომ ნოტარდობაძის რამეს დავწერე მე დავწერე ხაცა მე გასაკვირი იყოს და მე არ მიყვარს ჟულვერნის კაპიტან გარანტიშვილები. კი, ეგეც უნდა დავეწერა, ხო, იცი როყარს. მაკას რა უყვარს? აი მაკას რა უყვარს? ცოტა ძნელია. ამ სამოქალაქო განათლების კონტექსტში. კონტექსტში. კი, ცოტა მაკეთ მიდიხარ. მაკეთ ვარ. სოციალური ურთიერთობები. ახლოს ხარ. ახლოს ხარ, ხო. ზოგადად კავშირდება. მაგალითად, აი სელინჯერის თამაში ჯავის ხანაში. აა, კი, ეგეც არის. თუმცა უფრო თლად სამოქალაქოსკენ, ზოგადად საქართველოს მდგომარეობისკენ წავედი და ჯავახიშვილი, რომელზედაც ზამბერ ფიქრობ ამ ბოლო დროს ჯაყოს ხისნები. ო, საკეთი. ესე რომ მომწონს ადამიანში ყველაზე მეტად. რაც ჩამოგთვალე, ყველა ის თვისება აქვს თემურ გაჩიჩილაძეს. აა ის რომ ის არის ძალიან ზრუნველი, სკოლაზე შეყვარებული და პატრიოტი ადამიანი და აფასებს ყველა მის ირგვლივ მყოფი ადამიანებს, ის რომ ერთგულია, ის რომ ძალიან შრომისმოყვარეა, ის რომ ძალიან პოზიტიური ადამიანია და ყველა ამ თვისებების გამო აფასებ და თემურსაც და ყველა იმედებს ვისაც ასე დიდაფი არ გადმოფრინე ჩემზე თუ ძალიან გაწითლებული ვარ და ცოტა აი პირველი რაც მე მომწონს მაგაში ეს არის რომ არაფერს უკან არ დაიხევს თუ რამეს ფიქრობს ადამიანზე კაც ფიქრობს კაც ამბობს თუ ფიქრობს იმასაც გეტყვის იგივე ურთიერთობაში არის პირდაპირი და ძალიან ესეთ აი სწორ აქცენტებს აკეთებს ყოველთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის მე ძალიან ბევრს სწავლობ მისგან როცა რაღაცას ფიქრობ ხოლმე თქვა და როგორი გადაწყვეტილება მივიღოთ ყოველთვის მაგას ვეკითხები ხოლმე იმიტომ რომ მე ვიცი რომ მაგა ყოველთვის იწვის იმას რაც ყველაზე სწორია და რაც ყველაზე უფრო ამ შემთხვევაში ყველაზე უფრო აუცილებლად გასაკეთებელია თუ საფიქრალია ისე რომ მაგა არის საერთოდ არის ლიდერი აი ადამიანი ლიდერი ეს არის მაგა მაგრამ ბევრი ისეთი საქმე გააკეთა როგორც თავისი როგორც სკოლისათვის ასევე კიდევ ქართულსა ასპარეზზე საზოგადოების საქმიანობაში რომ ეს ყველა ადამიანი, ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი ადამიანი, როდესაც მე შეიძლება ეს არ ვიცნობ, არა, ყოველთვის შეიძლება გადამიხედია, როგორ აი მაკარასაც აკეთებს, ვინმე სხვა თუ იმ დონეზე გააკეთებს და მეთქი მე დაფიქრებულა. აი, ხო, შეზღუდული ბატონო. დაფიქრებულ ხომ არ ხომ და მიფიქრია, რა, ალბათ ვერა. ანუ ეს ერთი მაკა ენერგიული შეთეული მე მგონი მალე გაიზდება და ალბათ იქნება 10 მაკა 100 მაკა და რა ვიცი კიდე რამდენი წერადი. ვარ თუ არა იდეალური მასწავლებელი? დღემდე მიყვეს რატომ არ არის ისე მასწავლებელი, იმიტომ რომ თუ კი რამე შეიძლება ითქვას იდეალურ მასწავლებელზე, თემური ნამდვილად იქნებოდა იდეალური მასწავლებელი. ამის თქვა დამადასტურებელია ის, რომ ყველა ბავშვი დარწმუნებული ვარ ამ სკოლაში იცნობს თუ არ იცნობს თუ ოდნავ შეხება ქონია ყველა ბავშვი აღიარებს თემურის კეთილგანწყობას და არ მეგულება მეორე სკოლაში ადამიანი რომელიც არ არის ამ დამოკიდებულებებით თემურის მიმართ ასე რომ ის რო ახლა მასწავლებელი იყოს ზუსტად ვიცი რომ გამორჩეულად კარგი მასწავლებელი იქნებოდა და გამორჩეული და საყვარელი მასწავლებელი იქნებოდა ბავშვებისთვის. ნუ მე კომენტარს გავაკეთებ ბავშვებს. და გადავალ რა თქმა უნდა.
მე მასაბელი ვიყავი რა თქმა უნდა, როგორც კაკოძრის მე მოხდა ის რომ ადმინისტრაციულ საქმეებს გადაერთე მთლიანად. ის რომ იქ როც სტატუსი დღეს უკვე სტატუსი როგორ მასაბელი, თორე ეს განწყობა თუ არა თქმა უნდა და მე ბედნიერებაა ჩემთვის ის რომ გვერდში ყავსეთ ისეთი ნამდვილად მასაბელი, როც სტატუსი ასევე ისი შემართებით და ისი პოზიციით. ადამიანი, ნებისმიერი ადამიანი, არასწორი მასწავლებელია. ყველა ის ადამიანი არის მასწავლებელი, ვისგან ჩვენ ამას ვსწავლობთ. შეიძლება არის და იყოს, მაგრამ აი მე იგივე შეგან შემიძლია რაღაც ვისწავლოთ, იმიტომ რომ როცა დავინახავ აი რაღაც საკითხის გარშემო, რაღაცა რაღაც ის შესახებ საუბრისას, ძალიან მნიშვნელოვანი ისეთ ამას რომ მეტყვი, რომელიც ჩემთვის იქნება მისაღები და გასაგები. უკვე ვისავდე ესე იგი შეგან, ხო? ასე რომ, მაგრამ აი მაგასგან ძალიან ბევრი სწავლა შეიძლება. იგივე მე გაკეთებს დავსწრებდი მაგასთან. აი აღთავლებული ყოფილიყო სულიად. აი ერთი და იგივე ერთნაირი გაკეთებს არასოდეს არ ჩაატარებს. ყოველთვის პოულობს რაღაც ახალს, როგორც ერთი და იგივე კლასთან. აი სხვადასხვა კლასთან ხო შეიძლება რომ ბოლოს ერთი და იგივე გაკეთებს ჩაატაროს. არა, ერთი და იგივე თემაზე თუა საუბარი, ყოველთვის აი გასხოვებული გაკვირებია ხოლმე, მაგრამ ისეთი გასხოვებული რომ არც ერთი კლასი იჩაგრება და არც მორ პირიქით ორივე ძალიან ბევრს იღებს აი ამ გაკვირებიდან. აი მასწავლებელი თუ არ სხვა რა პროფესიას აირჩევით? ხო. ნუ მე გეტყვით, მე მქონდა არჩეული პროფესია და ალბათ იმ პროფესიას აირჩევდი ახლაც. მე პროფესიით ვარ ფიზიკოსი. მე არა ვარ პროფესიით მასწავლებელი. მე ვარ ფიზიკოსი და მუშაობდი კიდევ 11 წელი აი ახლა ჯავახიშვილის უნივერსიტეტი ქვემაში იყო, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი იყო. ეთერეთ უნივერსიტეტი იყო და თუნდაც მაგითო, იმიტომ რომ მერე გახდა ყველა ინსტიტუტი, გახდა მერე უნივერსიტეტები, თორე იმ პერიოდში როცა მე მუშაობდი უნივერსიტეტში, აი მაშინ იყო უნივერსიტეტი. ეფენზე. ყავა მაინც. მე და დავა გრანდონი. თემოსაც ყავა. გამარჯობა, თუკოს ბიბლიოთეკა გიბრუნდება სიახლეებით. ჩვენს რუბრიკაში არ მხოლოდ წიგნების, არამედ ფილმების და სერიალების განხილვაც იქნება. დღეს კი ჩვენი სტუმრები ვეკუა ტივის ახალი წევრი თათა თოთფერიძე და მეორე კლასის მოსწავლე მარიამ ჯანაძე იქნებიან. გამარჯობა, მე ვარ მარიამ ჯანაძე, მადლობა ვეკუა ტივში მოწვევისთვის და დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ წიგნსა და ფილმზე, წიგნის ქურძე. ეს წიგნი არის პატარა გოგონაზე, ლიზილზე, რომელიც იმ პერიოდისთვის გერმანიაში ცხოვრობდა. და ძალიან უყვარდა წიგნების კითხვა, მაგრამ სამწუხაროდ იმ დროისთვის გერმანიაში წიგნებს წავდნენ და მათ გასათბობ საშუალებად იყენებდნენ. ამიტომაც ლიზელს ძალიან უჭირდა რომ წიგნები სახლში წამოეღო და წაეკითხა. ასევე ლიზელის ოჯახი ძალიან დიდ რისკზე მიდიოდა იმის გამო რომ ისინი ებრაელ ბიჭუნას თავიანთ სარდაფში ინახავდნენ, რადგან გერმანელებს არ ეპოვათ და არ მოეკლათ. ასევე არსებობს ამ წიგნის ეკრანიზაციაც, რომელსაც ვნახავთ იგივე სახელით, მაგრამ მე თუ მკითხავთ წიგნი უკეთესია, რადგან მასში უფრო კარგად ჩანს ავტორის აზრი, ავტორის წერის სტილი და ბევრად უფრო სასიამოვნოა ჩემთვის. მაგრამ ეკრანიზაციაც არანაკლებ საინტერესოა და თუ დაგაინტერესებთ, აუცილებლად წაიკითხეთ. მოგესალმებით, მე ვარ თათა თუთფერიძე და დღეს მინდა გესაუბროთ მარკუს სუზაკის რომანის წიგნის ქურდის და ამავე სახელწოდების ფილმის შესახებ, რომელიც ბრაიან პერსონმა გადაიღო 2013 წელს. მაშინ თავარი როლის შემსრულებელი სოფი ნელსია. ნაწარმოების სიუჟეტი მიმდინარეობს მეორე მსოფლიო ომის დროს. 9 წლის ლიზელი დედობილ მამობილთან ერთად ცხოვრობს. მისი მშობლები საკონცენტრაციო ბანაკში გაგზავნეს. გოგონა ნენელა ეგუება ახალ მოთხოვებას, ახალ მეგობრებს. კითხვის სწავლაში მამობილი ეხმარება. სწორედ აქედან მოდის პატარა გოგონას სიყვარულ წიგნის მიმართ. იგი პარავს, კითხულობს და უკანვე აბრუნებს. დროთა განმავლობაში კი თვითონ იწყებს წერას. თავისი მდიდარი ფანტაზიისა და წამოსახვის უნარის დახმარებით ლიზელი ებრაელ მეგობარს, რომელსაც სარდაფში მალავს, ახალ-ახალ ამბებს უამბობს. ფილმში ყველაზე შემაძრწუნებელი დაბომბვის სცენაა. ის ისეთი სიცხადით აგადმოცემული, თითქოს ჩვენ მათთან ერთად განვიცდით ნანგრევებში მოყოლილი ოჯახის წევრებისა და მეგობრების დაღუპვის მწუხარებას. ეს არის ამბავი სიკეთეზე, მეგობრობაზე, თანადგომასა და სიმამაცეზე და კიდევ ეს არის სიკვდილისა და ბოროტებაზე გამარჯვების წიგნი. ფილმის ნახვის შემდეგ გამიჩნდა სურვილი წიგნის წაკითხვის.
ამისა. თუ თქვენს ხელს მოკიდებთ და კითხვას დაიწყებთ, მერწმუნეთ გაგიჭირდებათ მისი გვერდზე გადადება, მანამ სანამ ბოლო ფურცელს არ წაიკითხავთ. წიგნი 40 ენაზე ანათარგმნი და მისი 15 მილიონზე მეტი ეგზემპლარია გაყიდული. მადლობთ ყურადღებისთვის და წარმატებას გისურვებთ. წაიკითხეთ წიგნი და უყურეთ ფილმს, ხო თქვენი შთაბეჭდილებები გაგვიზიანეთ. ჩვენი ეს ტელევიზია, რომელიც სასკოლო სივრცეში არის უნიკალური, არის სულ ახალგაზრდების მიერ შექმნილი. მათი იდეებით, შესაძლებლობებით და ასე შემდეგ. და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ერთი სიუჟეტი აუცილებლად უნდა ყოფილიყო ჩვენზე. არამარტო სიუჟეტი, არამედ რეპორტაჟიც. ჩვენ ახალ თაობაზე, რომელსაც ჩვენ ჯენზის ვეძახით. ამიტომ მარიამ ვარდიშვილი და ელენე შუბითიძე წარმოგიდგენენ სრულიად ახალ რეპორტაჟს, რომელსაც ასევე ჯენზი დავარქვით და მოგიყვებიან ჩვენს თაობაზე. რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, რა პრობლემები გვაქვს, რა გვიხარია, რა არ გვიხარია და ასე შემდეგ. ამას უფრო დეტალურად თვითონ ისინი გაგაცნობენ. მოგესალმებით, მე ვეკუა ტევის ახალი ჟურნალისტი და ახალი რუბრიკის ჯენზის წამყვანი ელენე შუბითიძე ვარ. გამარჯობა, მე ვარ მარიამ ვარდიაშვილი, 12 წლის რუბრიკა ჯენზის წამყვანი. ჯენზი არის ყველა იმ თინეიჯერის ერთობლიობა, რომლებიც დაიბადნენ 2000-2010 წლებში და ებრძვიან სირთულეებს, როგორიცაა მაგალითად კოვიდი. რუბრიკა ჯენზის მთავარი იდეა არის ის, რომ ვისაუბროთ თინეიჯერებზე, მათ ცხოვრებასა და პრობლემებზე. დღევანდელ გახსნით გადაცემაში ვისაუბრებთ დღესდღეობით ყველაზე აქტუალურ თემაზე, ონლაინ სწავლებაზე. ონლაინ სწავლება მსოფლიოში მიმდინარე კოვიდ პანდემიამ გამოიწვია. კოვიდის გამო სკოლაში მისვლა ძალიან სახიფათო აღმოჩნდა, რის გამოც მასწავლებლებიც და მოსწავლეებიც დისტანციურად სახლიდან გაუსმელოდ ონლაინ ესწრებოდნენ გაკვეთილებს. ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ვეკუას სკოლის მოსწავლეების აზრით გაგვაქვა ამ თემის შესახებ და მოვიწვიეთ მე-7 კლასელი ელენე კობაძე და მე-12 კლასელი თემუკე ჭიხორია, რომლებსაც დაუსვით შეკითხვები და გავიგეთ მათი მოსაზრებები ამ უმნიშვნელოვანესი თემის ირგვლივ. პირველი კითხვა რესპონდენტებისთვის არის ამგვარი: რომელი ერთ-ერთი უფრო ეფექტური ონლაინ თუ სკოლაში სწავლება და რატომ? გამარჯობა, მე ვარ ელენე კოპაძე, ვეკუას მე-7-მე-4 კლასის მოსწავლე. რაც შეეხება პირველ კითხვას, ჩემთვის უფრო ეფექტურია სკოლაში გაკვეთილებზე დასწრება. იმიტომ არის უფრო კარგი სკოლაში დასწრება გაკვეთილებზე, რომ უფრო გასაგები ხდება ახალი მასალა, ეკონტაქტები ბავშვებს იძენ ახალ მეგობრებს, ასევე ეკონტაქტები მასწავლებლებსაც და გადიხარ სახლიდან გარეთ და არ ხარ სახლში ჩაკეტილი. მოგესალმებით, მე ვარ ვეკუას სკოლის მე-12 კლასელი თემუკე ჭიხორია და იმასთან დაკავშირებით, არის თუ არა ეფექტური ჩემთვის ონლაინ სწავლება, ვფიქრობ, რომ ისეთ რეალობაში, როგორიც დღეს ჩვენ გვიწევს ცხოვრება, როდესაც ჩვენი გარეთ გასვლა შეიძლება როგორც ჩვენთვის, ასევე სხვისთვის იყოს საფრთხეშემცველი, ვფიქრობ, რომ ონლაინ სწავლებამ საკმაოდ დიდი საქმე გაგუკეთა, ასე თქვა, და საკმაოდ ეფექტური იყო ყოველ შემთხვევაში ჩემ სკოლაში ჩატარებულ გაკვეთილებს თუ განხედავ. მეორე კითხვა კი მდგომარეობს შემდეგში: რა სირთულეებს აწყდებით ონლაინ სწავლების პერიოდში? რაც შეეხება მეორე კითხვას, ონლაინ სწავლების დროს შესაძლებელია ძალიან ბევრი პრობლემა წარმოიშვას. მაგალითად, ზოგიერთ ადამიანს და ბავშვს უჭედავს ინტერნეტი, რაც საშუალებას ვერ აძლევს, რომ დაესწროს გაკვეთილებზე და მოусმინოს გაიგოს ახალი მასალა. მაგალითად, მე ძალიან მიჭედავდა ხოლმე ტელეფონი, მოწყობილობა და ვერ შევდიოდი გაკვეთილებზე. ასევე მასწავლებლებისთვისაც ძალიან ძნელია შეაფასოს ბავშვი, როდესაც მას არ აქვს კამერა ჩართული და ხმა. ასევე ბავშვებისთვის იმიტომ არის ძნელი ონლაინ სწავლება, რომ ისინი ვერ ეკონტაქტებიან ბავშვებს, მასწავლებლებს და ვერ გადიან სახლიდან გარეთ. ისევე როგორც ყველაფერს ახალს, ამ შემთხვევაშიც ამ მეთოდიკას საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი თავისი სირთულეები აქვს, რაც მდგომარეობს შემდეგში, რომ დღესდღეობით მასწავლებლების უმეტესობა ნაწელს არ შეუძლია ადაპტაცია ამგვარ სივრცესთან და ამგვარ პლატფორმასთან. მათთვის ეს უცხოა და რა თქმა უნდა ლოგიკურიც არის და გასაგებიც, რადგან იმ სიტუაციაში, რაშიც ჩვენ ვცხოვრობთ და გვიწევს ყოფნა,
არც აქამდე ქონიათ ამის გამოცდილება და არც ამისთვის ყოფილან მზად. ამიტომ მესმის, თუმცა არის მეორე საკითხი, რომელიც შედარებით უფრო ასე ვთქვათ, ჩვენზეა, ეს დამოკიდებული მოსწავლეებზე, რაც მდგომარეობს იმაში, რომ ამ პერიოდში მოსწავლეების პასუხისმგებლობის როლი და ფუნქცია, ასე ვთქვათ, უფრო მეტად გაიზარდა, რადგან ჩვენ გვიწევდა ჩვენს თავზე მუშაობა იმისთვის, რომ არ ჩამორჩენილიყავით აი ამ რითმს, ამ სწავლის გეგმას და ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვებოდით იმას, რასაც სკოლა და ზოგადად სასწავლო გეგმა მოითხოვდა ჩვენგან. ამიტომ რო ვთქვათ, ეს ონლაინ სწავლება საკმაოდ ესეთი ინდივიდუალური საკითხია, ძალიან ასთან სხვადასხვაობას იწვევს, თუმცა ჩემთვის პირადად, ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ეფექტურია. ვეკუა ტივის ჯგუფმა გადაწყვეტს მოგვეწვია ფსიქოლოგი გადაცემაში, რომელიც უფრო დაწვრილებით საუბრებს ამ საკითხზე, მოგვცემს რჩევებსა და რეკომენდაციებს. მოგესალმებით, მე ვარ ანა ჯვარშეიშვილი, ფსიქოლოგი. დღევანდელი ჩვენი თემა არის ონლაინ სწავლება. თემის აქტუალობიდან გამომდინარე, ძალიან ბევრი კვლევა ჩატარდა ამ საკითხის გარშემო. ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური იყო ბრიტანეთში ჩატარებული კვლევა, რომელიც იუწყება, რომ სტუდენტთა 73% სწორედ ონლაინ სწავლებას ანიჭებს უპირატესობას. სტუდენტთა შემთხვევაში შესაძლოა ეს საკმაოდ ეფექტური აღმოჩნდეს, თუმცა რაც შეეხება სკოლის მოსწავლეებს, განსაკუთრებით დაბალ კლასელებს, მათ შემთხვევაში ონლაინ სწავლება მით უფრო დაბალ ეფექტური არის, რაც უფრო დაბალი არის ბავშვების ასაკი. მინდა შევეხო გარდა ტეხის ასაკსაც. ამ შემთხვევაში საკმაოდ ბევრი სირთულები იჩენს თავს. ბავშვებში იღვიძებს მეამბოხე სული და მათ უჩნდებათ სურვილი შეეწინააღმდეგონ ნებისმიერ ვალდებულებას, რომელიც მათ თავს დაატყდებათ, მათ შორის სასწავლო პროცესის ვალდებულებასაც. ონლაინ სწავლება კი ქმნის საკმაოდ ხელსაყრელ პირობებს, რომ ამ ვალდებულებებისგან თავი აირიდონ გარდატეხის ასაკში მყოფმა მოზარდებმა. გარდა ამისა, მათ უჩნდებათ განსაკუთრებული სურვილი ინტერაქცია დაამყარონ თავიანთ თანატოლებთან, გაცვალონ ემოციები მათთან და უკავშირი მიიღონ მათგან, რის საშუალებასაც სამწუხაროდ ონლაინ სწავლება არ იძლევა. შესაბამისად, ბავშვების ჩართულობა ონლაინ სწავლებაში ხდება საკმაოდ ზედაპირული, უემოციო და ინერტული, მოტივაციებისგან დაცლილი. მინდა დავამშვიდო ის სტუდენტები, ის მოსწავლეები, რომლებიც თვლიან, რომ გაუჭირდებათ ისევ საკლასო ოთახში დაბრუნება, მათი მოდუნებული განწყობიდან გამომდინარე, რადგანაც ყველა ახალგაზრდა არის ძალიან მარტივად ადაპტირებადი ახალ გარემოსთან. შესაბამისად, თქვენც ისევე მარტივად შეგვებით საკლასო ოთახში დაბრუნებას, როგორც გადაეჭვიეთ და მიეჭვიეთ ეკრანებთან ჯდომას. ასე რომ, წარმატებები და გისურვებთ ცოცხალ ჯანსაღ საკლასო სასკოლო პროცესს. კომილორავა და თათა თუთბერიძე დღეს გაგაცნობენ ვეკუას, წარმატებულ კურსდამთავრებულ მარიამ ვახტანგიშვილს. მოგესალმებით, დღევანდელი ჩვენ გაცემის სტუმარია მარიამ ვახტანგიშვილი, რომელიც ვეკუას ერთ-ერთი წარმატებული კურსდამთავრებულია. სკოლაში აქტუალურად იყო ჩართული არაერთ პროექტში, დღეს კი სწავლის საზღვარგარეთ განაგრძობს. მე თაკომილორავა ვარ და ეს ჩვენი რუბრიკა წარმატებული ვეკუა დამთავრებულია. გვიამბეთ თქვენ შესახებ. გამარჯობა, მე ვარ მარიამ ვახტანგიშვილი, დაამთავრე ვეკუას სახელობის სკოლა, შემდეგ ვსწავლობდი თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში და პარალელურად ვიყავი მენტორი ჩვენ სკოლაში ახალგაზრდა ნატურალისტთა ტურნირის და ახლა უკვე ვსწავლობ ბუდაპეშტში სემელვაისის უნივერსიტეტში ზოგადი მედიცინის ფაკულტეტზე. ჩვენი სკოლა თქვენი ერთ-ერთი უპირატესობა. რომ ჩვენმა სკოლამ გულწრფელად დიდი როლი ითამაშა ჩემს კარიერაში და წარმატებაში, იმ კუთხით, რომ გამიღო კარი და დამანახა საკუთარი თავი, რომელიც სფეროები მისიდავდა და შემდეგ უკვე იმის შესაძლებლობა მომცა, რომ იმ კონკრეტული მიმართულებით მიიღო სასკოლო განათლებაზე უფრო ფართო ცოდნა. იმიტომ რომ, როგორც მოიხსენებათ, გვაქვს სხვადასხვა საოლიმპიადო წრეები და სტანდარტები, რომლებიც მართლა ამაზე არის ორიენტირებული.
შემდეგ რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი კუთხე ჩემი გადმოსახედიდან არის ის რომ ეროვნულ განვითარებაში გვეხმარება იმიტომ რომ სკოლა არ არის მარტო იმის გარანტი წარმატებით რო ჩავაბარებთ უნივერსიტეტში, იმიტომ რომ გარდა ამისა არის სოციალური ცხოვრება და თუნდაც კარიერა, რომელშიც ერთ-ერთ გადამწყვეტ როლს თამაშობს საკუთარი თავის სწორად დამკვიდრება, კრიტიკული აზროვნება, პოზიციის სწორად დაცვა და ასე შემდეგ. ამიტომ ამ კუთხითაც მნიშვნელოვანია და აქედან გამომდინარე ვთვლი რომ სკოლა ვეკუა იყო გარკვეულწილად შემთთვის უპირატესობა უკვე მომავალში. ყოლია თუ არა მისაბაძი მაგალითი? ერთი კონკრეტული ადამიანის გახსენება როგორც მისაბაძი პიროვნების ჩემთვის რთული არის, იმიტომ რომ ვცდილობ ყველა ადამიანში დავინახო ნათელი წერტილი და ის თვისებები, რომელიც მისაღები იქნება ჩემთვის და რომელიც მაქცევს უფრო კარგ ადამიანად, როგორც ზოგადად ჩვეულებრივ სოციალურ ცხოვრებაში, ასევე ჩემ მიმართულებით, ჩემს პროფესიაში. ამიტომ ხო, ალბათ ყველა ადამიანი გარკვეულწილად. მე მე სახალისო ისტორიას თუ გაიხსენებთ, რომელიც სკოლის სწავლის პერიოდში გადაგხვდათ. სახალისო მომენტი, სახალისო ისტორიები რაც მახსენდება, ისევ და ისევ დაკავშირებული არის უფრო მეტად ტურნირთან, სატურნირო სამზადისთან, რაღაცების დაორგანიზებასთან, იმიტომ რომ არის სანაკრებო შეჯიფრი, ნაკრებში ვიყავით 6 წევრი. და როდესაც ერთად იხილავთ რაღაცებს, ერთად აორგანიზებთ, ერთად დადიხართ, მართლა ძალიან მოგონებასთან არის დაკავშირებული, მით უმეტეს რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ გვჭირდებოდა სხვადასხვა ექსპერიმენტების ჩატარება და ექსპერიმენტების ჩატარება კიდე თავის მხრივ გულისხმობს ისეთ ისტორიებს, მაგალითად ფეილები, რაღაცა ისე არ გამოვიდა როგორც მინდოდა და მე იქიდან მოფიქრება როგორ შეიძლება ეს გამოვასწოროთ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს თვითონ ეს სამზადისი არის ალბათ ყველაზე მხიარული და დასამახსოვრებელი ჩემთვის, რაც მართლა მთელი ცხოვრების განმავლობაში მე მახსოვრება. ასე უჩიოთ ვეკუა სკოლის მოსწავლეებს. პირველ რიგში მათ ვურჩევ რომ გამოიყენო ყველანაირი შესაძლებლობა, შანსი რომელსაც შესავასებს სკოლა, იმიტომ რომ ეს აქტივობები რაც არის ოლიმპიადები, ტურნირები, სხვადასხვა აქტივობები, ყველაფერი ძალიან დიდ გამოცდილებას გვაძლევს, არა მხოლოდ განათლების კუთხით, არამედ ზოგადად ეს ყველაფერი ჩვენს მომავალზე ძალიან კარგად აისახება და მით უმეტეს საზღვარგარეთ სწავლის გაგრძელება თუ გვინდა, კარგ აპლიკანტადაც გვაქცევს. და ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ვიპოვოთ საკუთარ თავში მოტივაცია, იმიტომ რომ არის რაღაც საკითხები, რასაც სკოლას არ აქვს მარტო გავლენა. ჩვენ აქტიურობა არის ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი იმასში, თუ სკოლის დამთავრების შემდეგ ვინ ვიქნებით, როგორები ვიქნებით და როგორ გავაგრძელებთ დასახულ მიზნისთვის სვლას. ამიტომ ეს ორი პუნქტი არის, ასე ვთქვათ, ჩემი აზრით მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი, ამიტომ ყველა წარმატებები ამ დასახული მიზნების მიღწევისათვის. დღევანდელი ჩვენი გადაცემა სულ ეს იყო, როგორც დასაწყისში თქვი, იმედი გვაქვს მოგეწონათ და დაბეჭდილებები აუცილებლად დაგვიწერეთ ჩვენს კომენტარებში. ასევე არ დაგაუწყეთ რომ დაალაიკოთ ჩვენი ცალკე Facebook გვერდი ვეკუა TV, გამოიწეროთ ასევე ჩვენი YouTube არხი, სადაც იდება როგორც ცალკეული სიუჟეტები, ასევე მთელი გადაცემა. და დღესკენ მშვიდობებით, სულ ეს იყო, შევხვდებით მომავალ პარასკევს, ისევ იგივე დროს, ისევ იგივე ადგილას. ნახვამდის!